დაჩი ცაგურია მასზე განხორციელებულ თავდასხმას უდესიანის სახლთან გამართულ აქციას უკავშირებს ცაგურიას განმარტებით შემთხვევა დაახლოებით საღამოს 10 საათზე ბეთანია-კოჯრის გზაგასაყარზე მოხდა. მუქი ფერის X5-მა უფლებადამცველს გზა გადაუკეტა, ხოლო შიგმსხდომმა ადამიანებმა ავტომობილიდან მისი გადაყვანა სცადეს. თუმცა ცაგურიას განცხადებით მან ავტომობილი დაძრა და თავის დაღწევა მოახერხა. შემთხვევის შემდეგ მან პოლიცია გამოიძახა, მომხდარზე აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. ერთ-ერთმა შემოუარა ეს აქედან წრე მანქანას და წრე რო შემოუარა, ერთ-ერთმა დაიძახა, კი ეს არის, ეს არისო და ამ ეს არისზე დავეჭდი უკვე რაში იყო საქმე და ძრავი არ გამომირთია სიჩქარეში ჩავაგდე და შევეცადე გაქცევას იქიდან და ამ დროს შემოხტნენ ისინი მანქანას შემოახტნენ ორი მათგანი ფანჯრები ჩამოწეული და ერთი ჩემი მხრიდან მეორე გვერდითა მხრიდან და მე რო დავძარი ისინი ვეღარ გაძლეს ის და იძულებული იყვნენ გაეშვათ მანქანის ცხელი ალბათ მაგრამ ერთ-ერთმა იქითა მეორე აი ძღოლის გვერდითა კარზე ეგრეთ წოდებული სახელური მომიტეხა ამ ჩაჭიდებული რო იყო ალბათ მაგის გამო და აი ნათითურები რაღაცა ყველაფერი ეტყობა მანქანას დღეს ძალიან საეჭო დაემთხვა დღევანდელი დღე უდესიანის სახლთან გამართულ ჩემს აქციას